ეს არის ჩემი ბავშვობის ოცნება. Ბავშვობიდან მომზდევდა ეს ოცნება. Დედა ჩემი იყო მესხეთ ჯავახეთიდან და მინდოდა რომ ეს მესხეთის ეს სამზარეულო წამოსულიყო წინ. Ბავშვობის ოცნების ასრულება სოფელ დვირში მცხოვრებმა ნონა პაპიძემ სოფლის განვითარების პროგრამის და აწარმოე საქართველოს პროგრამის ფარგლებში შეძლო. მესხური სახლი ასე ქვია ახალ კვების ობიექტს, რომელიც ბორჯომში გაიხსნა. Მესხურ სახლში მფლობელმა ხუთი ადგილობრივი ახალგაზრდა დაასაქმა. Სამომავლო და ობიექტის გაფართოებას, ტერიტორიის ათვისებას და საზაფხულო სივრცის მოწყობას გეგმავენ, სადაც თანამშრომლების დამატება შეძლებენ. Პირველ რიგში მინდა წარმატება ვუსურო ამ ობიექტის მფლობელებს, მინდა რომ ყველაფერი ისე გქონდეთ როგორც თვითონ სურთ. Და ანუ ძალიან მოხარული ვარ ამ ობიექტის გახსნით, რადგან ბორჯომში არ იყო მესხურ სამზარეულო. Da, ეხა შეემატა ბორჯომს და ვიმედოვნებთ რომ ბევრი მომხმარებელი გვეყოლება. ბორჯომის მუნიციპალიტეტი შეემატა კიდევ ერთი კვების ობიექტი, რაც განსაკუთრებულია იმით რომ მუნიციპალიტეტში არ იყო ჩვენ კუთხური მესხური სამზარეულო. ეს საინტერესო იქნება ვიზიტორებისთვისაც და ადგილობრივებისთვისაც. აქ იქნება სპეციფიური გემოები, რომელსაც თავისი მომხმარებელი ყოველთვის ეყოლება და პროექტი განხორციელებულია აწარმოეს საქართველოს ფარგლებში, ასევე სოფლის განვითარების მხარდაჭერის პროგრამით 70%-ის დაფინანსებით. Ეს დაასაქმებს ადგილობრივ მოსახლეობას, ამითაც მნიშვნელოვანია და გარკვეულ რამოდენიმე ოჯახში მაინც შექმნის გარკვეულ შემოსავლის წყაროს. Თუ ნამდვილი მესხური ტრადიციული კერძების დაგემოვნება გსურთ, მესხურ სახლს უნდა ესტუმროთ, რომელიც ბორჯომში სოფელ ზორეთის მიმდებარე ტერიტორიაზე ცენტრალურ გზაზე მდებარეობს. გვექნება მესხური ქადა, მესხური ქადახაჭაპური, ესა აჭარული გვექნება. Აპოხტი, თათარბერაკი და აი ყველანაირად ვეცდებით რომ ყველაფერი ეტაპობრივად ყველაფერი წინ წავიყვანოთ და ყველაფერი დავამატოთ ყველანაირი კერძი მესხეთს რაც ეკუთვნის. Მესხურ სახლს ერთდროულად 40-მდე სტუმრის მიღება შეუძლია. Ობიექტის სტუმრებს დილის 9 საათიდან გვიან ღამემდე უმასპინძლებს.